სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. სულიერი ცხოვრების მცდელობის შემთხვევაში ადამიანს აუცილებლად გაუცოცხლდება სახარების ის სიტყვები, რომელიც ეხება თავისუფლებას და რომელზეც უფალი ძალიან საინტერესო აქცენტებს სვავს ჩვენთვის გასაგებად. მაგალითად, როდესაც ფარისევლებს ეუბნება, რომ თქვენ ცოდვების მონები ხართ და რომელ სიტყვასაც, როგორც წესი ფარისევლები სამწუხაროდ ვერ იგებენ. უფალი მასაც გვეუბნება, რომ ჭეშმარიტება გაგვანთავისუფლებს. და რა თქმა უნდა, შეიძლება არასწორად იქნას აღქმული, რომ ადამიანს ცოდნა ანთავისუფლებს და ამის ასეთი დამოკიდებულება არსებობდა წარმართულ სამყაროშიც. მაგალითად, ადამიანი აღარ ჩაინდეს ცუდსაქციელს, ბოროტებას, თუ მას ეცოდინება, ცოდნა ექნება და შესაბამისად დღესაც ითვლება, რომ თუ ადამიანს აქვს ყოვლის მომცველი ცოდნა და აქეთკენ მიისწრაფის, იგი იქნება სრულად თავისუფალი, ვითარცა ღმერთი. ადრეც გვითხოვს, რომ ადამიანი ამ შემთხვევაში ზუსტად ერთ-ერთზე იმეორებს ადამიანის შეცოდებას სამოთხეში, რომ გარეგანი რაღაც ქმედებით მან მოიპოვოს ღმერთობა ღმერთის გარეშე, სრულყოფილება ღმერთის გარეშე, ოღონდ ეს სრულყოფილებაც რა თქმა უნდა სხვაგვარად და სხვანაირად ესმის. მაგრამ როცა თავისუფლებაზე აკეთებს ბევრ აქცენტს საღვთო სული წმინდა წერილში, პავლე მოციქულის პირით იმასაც გვაფრთხილებს, რომ მართალია თავისუფლებისთვის ვართ მოწოდებულნი, მაგრამ თავისუფლებას ხორცის მონობად გადავაქცევთ. და ჩვენ როცა ვსაუბრობთ თავისუფლებაზე ზოგადად, ხშირად ვსაუბრობთ იმის მიხედვით, თუ რა კუთხით უყურებთ ამ სიტყვას და ამ სიტყვაში მოაზრებულ რეალობას, ღირებულებას, ცნებას, მცნებას. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ თავისუფლებაზე, როგორც საშუალებაზე იმისათვის, რომ ჩვენ მიზანს მივაღწიოთ, ხშირად აქვთ ხოლმე რაღაცნაირად უარყოფითი განცდა ადამიანებს, რომ როგორ შეიძლება თავისუფლება იყოს საშუალება, როცა ის მიზანია. და ჩვენ ვამბობთ, რომ თავისუფლება დიახაც საშუალებაა იმ შემთხვევაში და არა მიზანი. თავისუფლება საშუალებაა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მას ადამიანური ვიწრო ჭრილით უყურებთ. აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ თავისუფლებას გავიხდით ხორცის მონობისათვის რაღაც იარაღად. ანუ, როდესაც ადამიანი თავისუფლების სახელით უფრო მეტად და მეტად ემონება თავის დაცემულ ბუნებას. ხოლო, როდესაც საუბარია იმაზე, რომ თავისუფლება ეს არის მიზანი, ამ შემთხვევაში აქ არის თავისუფლების სულ სხვა კატეგორია. აი დაახლოებით იგივეა, როდესაც ვიტყვით, რომ სიყვარული არის ერთგვარი საშუალება ადამიანებთან ურთიერთობაში. ამ შემთხვევაში გულისხმობთ სიყვარულის რაღაც კნინობით ფორმას. იმიტომ რომ სიყვარულს იმდენ რამეს უწოდებენ სიყვარულს, როგორც ასეთი. სიყვარული არის ის, რაც აწესრიგებს ადამიანების შორის ურთიერთობას და კიდევ ვიმეორებ, მე თუ მინდა ადამიანთან სწორი ურთიერთობა მქონდეს, მე ის უნდა მიყვარდეს, მაგრამ სულ სხვა არის ის სიყვარული, რომელსაც უფალი საუბრობს. შემდეგი სიტყვებით, მაგალითად, როცა იგი ამბობს, რომ ახალსამცნებას მოგცემთ, მე თქვენ იყურებოდეთ ურთიერთას, ანუ სხვა სიყვარულზე საუბრობს. იმ სიყვარულზე, რომელიც თავად ღმერთია, ღმერთი არის სიყვარული. ანუ ღირებულებები, ის ღირებულებები, უმთავრესი ღირებულებები, როგორიც არის სიცოცხლე, ასევე სიცოცხლეზე შეიძლება ითქვას, შეიძლება ადამიანურ ჭრილში თუ განვიხილავთ, სიცოცხლე შეიძლება განვიხილოთ როგორც საშუალება რაღაც მიზნის მისაღწევად. აი მაგალითად, სიცოცხლე გამოვიყენო ჩემი სიცოცხლე საშუალებად, რომ თქვათ გადავარჩინო მეორე ადამიანი, ან თქვათ სამშობლოს შევეწირო და ასე შემდეგ.
მაგრამ სულ სხვა არის სიცოცხლე, როგორც ღვთაებრივი ღირებულება და რა თქმა უნდა, მაშინ ამ შემთხვევაში სიცოცხლე ვერ იქნება საშუალება, არამედ იგი მიზანია, იმიტომ რომ თავად ღმერთია სიცოცხლე. ანუ, როდესაც სიცოცხლე არის, როცა სიცოცხლე, თავისუფლება, სიყვარული და ესეთი ღირებულებითი საკითხები აყვანილია მის უმაღლეს რანგში. ანუ ღმერთია სიცოცხლეს და ჭეშმარიტება, ასევე ცოდნაც საშუალებაა, შეიძლება ვთქვათ, ცოდნა არის საშუალება, რომ ამ სამყაროში რაღაცას მივახციოთ. მაგრამ ღვთაებრივი სიმაღლეზე აღწეული ეს სათნოება თავად ღმერთია. ამიტომ ნახეთ როგორ ამბობს უფალი, მე ვარ ჭეშმარიტება, მე ვარ სიცოცხლე. ხო? ანუ გზაც ასევე საშუალებაა რაღაც მიზნის მისაღწევად, მაგრამ უმაღლეს ღირებულებაში აყვანილი გზა არ შეიძლება იყოს საშუალება, რომ გზა თავად ღმერთია. ანუ ჭეშმარიტება, სიცოცხლე, სიყვარული, თავისუფლება ესენი რა თქმა უნდა მიზანია ჩვენი, როცა ის არის თავის უმაღლეს მდგომარეობაში, ანუ როცა ის არის პერსონიფიცირებული, ღმერთია თავად თავისუფლება. აი როცა ჩვენ თავისუფლებას ამგვარად შევხედავთ, მის უმაღლეს რეგისტრში შეიძლება ასე ითქვას, რომელიც თავად ღმერთია და როცა ჩვენ გვახსენდება უკვე უფლის სიტყვები, რომ ჭეშმარიტება გაგანთავისუფლებთ, ესე იგი სხვა და ჭეშმარიტება თავად ქრისტეა, სხვა თავისუფლებაზეა, ხო აშკარად საუბარი, როდესაც ადამიანები ქრისტეს ებრძვიან, იმისათვის რომ გქონდეს შეინარჩუნონ თავისუფლება. ნუ აქ ცოტა შეიძლება ითქვას, რომ ხშირად ჩვენც ვართ დამნაშავენი ვართ, როდესაც ადამიანები მოვაქციეთ ხისტი კანონების ქვეშ. ადამიანი ისედაც დაღლილია, ადამიანი მოწოდებულია თავისუფლებისათვის, ადამიანი მოწოდებულია ზეცის მოქალაქობისათვის, ადამიანს რომც არ წამდეს ღმერთი, შინაგანად ის ისია შექმნილი ღვთის მიერ, ის ხო ღვთის ხატი და მსგავსია, ეს მოწოდებული არის მარადიული სიცოცხლისთვის სრულ თავისუფლებაში. ღმერთის შვილობისთვის არის მოწოდებული და ამ სამყაროს თქვათ არტახებით ამ სამყაროს არტახებით დააბმული ის ვერ გრძნობს თავს კარგად და შესაბამისად ვერ გრძნობს თავს კარგად სულ წუხს, ადამიანი წუხს იმის გამო, რომ შეზღუდულია ფიზიკური კანონებით, შეზღუდულია ბიოლოგიური კანონებით, შეზღუდულია სოციალური კანონებით, შეზღუდულია ზნეობრივი კანონებით, შეზღუდულია ტრადიციებით და ახლა უკვე ფიზიკურ კანონებში დრო და სივრცეც ვიგულისხმეთ და ახლა უკვე ჩვენ დამატებით ტვირთს ვადებთ მას რომ იგი შევზღუდოთ რელიგიური კანონებით. და რა თქმა უნდა ადამიანი ამას შინაგანად აპროტესტებს, თან არ დაგვავიწყდეს დღევანდელი ადამიანი, როდესაც ძველი აღთქმის ადამიანი იზღუდებოდა მრავალი ასეული კანონით, მაშინ სხვა მდგომარეობა იყო, მაგრამ მას შემდეგ რაც ქრისტე მოვიდა და ეს ადამიანის თავისუფლება განაცხადა არა უბრალოდ სიტყვით, არამედ ცხოვრებით, მაგალითით და გვაჩვენა, რას ნიშნავს იყო ადამიანი და მთელი სამყარო 2000 წლის განმავლობაში აღიზრდებოდა ქრისტიანულ კულტურაში, ცივილიზებული სამყარო. დღეს, როდესაც შენ თანამედროვე ადამიანს, რომლემაც რაღაც ყურმოკვირთან თეორიულად მაინც იცის ის საოცარი ღირებულებები, რომელიც ქრისტიანობა მოიტანა ოდესღაც და დღეს ქრისტიანობა კი დაავიწყდათ, მაგრამ ეს ღირებულებები მოიტანა, როცა ადამიანს ამ რელიგიური წნეხის ქვეშ ვაქცევთ, მას ბუნებრივად აქვს რეაქცია ამ ყველაფერზე. და ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად ევროპაში ათეიზმის წარმოშობა და შემდეგ იგივე რუსეთში ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლის და ათეისტური სახელმწიფოს შექმნის მიზეზი სულაც არ იყო უბრალოდ ადამიანთა მხოლოდ რაღაც უზნეობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით უამრავი ათეისტი საბჭოეთში, რომლებიც უმწიკვლო ზნეობრივი ცხოვრებით გამოირჩეოდნენ და თავს წირავდნენ რაღაც კომუნისტური იდეალებისათვის და თავის ყველაფერს წირავდნენ აბსოლუტურად. და ჩვენ და არ შეიძლება რომ ესეც ცალსახად ადამიანები, რომლებიც კვდებოდნენ სამშობლოსათვის, ადამიანები, რომლებიც კვდებოდნენ მომავალი რაღაცა იდეალებისათვის, აბსოლუტურად უანგაროდ მრავალი მათგანი. ჩვენ არ შეიძლება ამ ადამიანებს ხაზი გადაუსვათ და ვთქვათ, რომ ისინი
100%-იანი დამნაშავეები იყვნენ იმაში, რომ ურწმუნოები იყვნენ. შეიძლება ჩვენ რაღაცა ვერ მივაწოდეთ, რაღაცა ვერ დავანახეთ მათ, ხო? და ერთ-ერთი მთავარი სწორედ ეს არის, თავისუფლებისადმი შეხედულება, ხო და ქრისტიანობამ მოგვიტანა თავისუფლება და არა შეზღუდვა. ეს კარგად უნდა გავაცნობიეროთ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად სასულიერო პირებმა და ჩვენ გამთავისუფლდეთ ჯერ სასულიერო პირები და მერე სხვებსაც დავეხმაროთ გათავისუფლებაში და არასოდეს დაგვავიწყდეს ის სიტყვები, რომელიც უფალმა სწორედ იმისთვის თქვა, რომ თავისუფლება მოგვანიჭოს, მოვედით ჩემ და ყოველი მაშვალნი და ტვირთმძიმერი და მე გაანგისვენოთ თქვენ. გესმით, აი ეს და თუ რაიმე ტვირთი გაწევთ ადამიანობისა შეზღუდულობიდან გამომდინარე ტვირთი და უღელი გადევთ, ანუ ეს უღელი და ტვირთი იცოდეთ, რომ ტკბილია და მსუბუქია, იმიტომ რომ მე თქვენთანა ვარ ამ დროს, თქვენ ჩემსკენ მოდიხართ და პიროვნულ ურთიერთობაში მე თქვენ აბსოლუტურ თავისუფლებას მოგანიჭებთ და გახდებით ვითარცა ღმერთი, ანუ ქრისტიანობა ხო განხრთობისაგან მოგვიწოდებს და განხრთობა როგორ შეიძლება განხრთობელი ადამიანი არ იყოს თავისუფალი. ჩვენ ეს ღირებულება ადამიანებს თავიდანვე უნდა დავანახოთ, მაგრამ მე ვასწავლოთ, რომ იმისათვის რომ ადამიანი გახდეს თავისუფალი, მან უნდა ისწავლოს საკუთარი თავის მართვა, თვითდისციპლინა, იმიტომ რომ ჩვენში ცხოველი ბუდობს, ჩვენში დემონი ბუდობს და ცხოველისა და დემონის გარეშე ჩვენში ცხოველი და დემონი ბუდობს და მათი ალაგმა აუცილებელია, იმიტომ რომ ისინი სწორედ თავისუფლებაში მიშლიან ხელს. და აი, როდესაც ადამიანი სულიერად ცხოვრებას იწყებს, ის აღმოაჩენს თუ როგორ უჭირს მას იყოს, როგორ უნდა მას იყოს თავისუფალი ქრისტეში თავისი არჩევანი რეალიზდეს და როგორ უჭირს მას ეს თავისუფლება და პირველი მტერი ამ თავისუფლებისა არის სწორედ მისივე დაცემული ადამიანური ბუნება და წინსრებით რომ ვთქვათ და ზოგადად ახალს არაფერს ვიტყვი, ეხლა ამ შემთხვევაში დღევანდელ სიტყვაში წინსრებით რომ ვთქვათ, ადამიანი ყველაზე მეტად აი შებოჭილობას, თავისუფლების არ ქონას, ის რომ თავისუფლება არ გადააქციოს ხორცის მაამებლობისათვის იარაღად, არამედ ჭეშმარიტ თავისუფლებაში იმყოფებოდეს, ამისათვის მას სწორედ და ამის დასანახავად თუ რა უშლის ხელს, როგორ ეხმარება ადამიანს გონიერი ლოცვა, იმიტომ რომ გონიერი ლოცვა ეს არის მცდელობა ვიყოთ თავისუფალნი ქრისტეში, ჩვენი თავისუფლება რეალიზდეს მარადილ სიცოცხლეში, განვიცადოთ მარადისობით ვისუნთქოთ და ამაში როგორ ხელს გვიშლის ჩვენი ხორციელი ბუნება თავისი სიმძიმით, თავისი უძლურებით და რაც თავარია თავისი არაჯანსაღი ცხოველური თუ დემონური მიდრეკილებებით. და აი ამის ფონზე მე მინდა წაგიკითხოთ დღევანდელი სახარებიდან ეს მუხლი, როდესაც უფალს განღვეული მიართვეს ცხედარსაზე და ანუ საწოლზე დაწოლილი განღვეული და განღვეული პარალიზებულს ნიშნავს და ეს პარალიზება სულიერი თვალსაზრისით რომ უნდა აღვიქვათ, ამაზე ხშირად გვისაუბრია და როგორც ჩანს ეს პარალიზება გონიერი ლოცვის დროს, იმიტომ რომ მე ვიღებ გადაწყვეტილებას გავხსნა გული ქრისტესთვის, რომელიც ჩემ გულთან დგას და რეკს და როგორ ხელს მიშლის ჩემი პარალიზებული ბუნება, როგორ არ მაძლევს ამის საშუალებას და მთელი ეს თეორია 2000 წლოვანი ასკეტური სწავლებისა მამათა მიერ გადმოცემული, როგორ ცოცხლდება ჩემს უბადრუგ დაცემულ ბუნებაში 21 საუკუნეში, ეს არის თავად სასწაული, აი სასწაულია ის როგორ ცოცხლდება სახარება და როგორ ცოცხლდება 2000 წლოვანი ასკეტური სკოლა ჩემში, როდესაც მე გადავწყვეტ, არა თეორიულად ვიყო ქრისტიანი, არა თეორიულად მესმოდეს ეს ლამაზი სიტყვები, რომ ყოველი ადამიანის გულთან მდგავარ და ვრეკ, არამედ ჩემ თავში განვიცადო ეს და ვთქვა, რომ აჰა, რაღაც ყველა ადამიანის გულთან დგას და რაღაც ჩემთანაც დგას, ამიტომ მოდი მე გავხსნი ამ გულს და ვიწყებ უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მე, მინდა გაიხსნას ეს გული და აი მე აღმოვაჩენ რა სავალალო უბადრუკ მდგომარეობაში ვიმყოფები და ჭეშმარიტად განრღვეული, ანუ პარალიზებული ვარ მე როგორც ადამიანი და ვერ მოძრაობ, მაგრამ ჩემთვის ლოცულობს ეკლესია, ჩემთვის ეკლესიაში მეგულისხმობ თანამედროვე ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ ამ სამყაროში დღეს, გარდაცვლილებს, ანუ წმინდანებს, რომლებიც მეოხარიან ჩვენთვის, თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და თავად ჩვენი უმთავრესი მეოხი ზეციური მამის წინაშე განკაცებული ძეღმერთი, ყველა ისინი ლოცულობს ჩემთვის, შენთვის, თითოეული ჩვენგანისათვის და მათი სარწმუნოების გამო, ანუ წმინდანების სარწმუნოების გამო
ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აი ნახეთ როგორ არის იხილა იესო სარწმუნოება მათი განღვეული ვარ რა წესიერად ისიც კი არ ვიცი როგორ ვილოცო თუ ღვთის მადლმა არ მასწავლა ხო ვიცით ეს პავლე მოციქულის სიტყვებია და მათი სარწმუნოების გამო იმის გამო რომ ჩვენ არ ვიცით რა სიყვარული მაგრამ მათ ვუყვარვართ ჩვენ გარდაცვლილ წმინდანებს რომლებიც ღმერთთან არიან ჩვენ ვუყვარვართ ისინი ზრუნავენ ჩვენთვის მათ გაიარეს ეს ტკივილიანი გზა და იციან რა მძიმეა ეს და ამიტომ ისინი ევედრებიან ღმერთ ჩვენთვის და ჩვენს გამო მოლოდინის მდგომარეობაში არიან რათა უმჯობესი ანუ ის სიდიადე ღმერთთან სრულ ყოფობისა ჩვენს გარეში არ მიიღონ და მოლოდინის მდგომარეობაში არიან როგორც ამას პავლე მოციქული გვასწავლის და აი მათი სარწმუნოების გამო უფალი მეუნება განღვეულს ნუ გეშინინ ეს სიტყვები რას ნიშნავს ეს სიტყვები რამდენად მეკუთვნის მე თუ ეს სიტყვები არ მეკუთვნის ესე იგი მე ამ მდგომარეობაში არა ვარ მე სადღაც სხვაგანა ვარ უფალი ზრუნავს ჩემზე მე თუ ჩემ პარალიზებულ მდგომარეობას ხედავ და თუ ხედავ ჩემ პარალიზებულ მდგომარეობას მაშინ ნუ გეშათ მესმის სიტყვები ნუ გეშინი და მე ვფიქრობ თეოდორე გეშინია შენ რამის საერთოდ თუ არ გეშინია და თუ გეშინია რისი უნდა გეშინოდეს რისი მე უნდა მეშინოდეს ჩემი პარალიზების არა სხვა რამის ამ სოფლიური ტკივილის თუნდაც გარდაცვალების არამედ ჩემი პარალიზებული მდგომარეობის განღვეულობის უნდა მეშინოდეს რა განღვეულობაა წეგანას გითხარით მინდა უფალო შენთან ყოფნა და ვერავარ და ეს მე ჩემში შიშს უნდა ბადებდეს იმიტომ რომ გადის ცხოვრება გადის ძალიან სწრაფად რაც დრო გავაუფრო და მეტად დრო ხო სუბიექტურად აღქმადია რაც ასაკი მომემატება უფრო მეტად და მეტად სწრაფად გადის დრო და შესაბამისად დამთავრდება ისე რომ მე კვლავ განღვეულად დავრჩები გავალ ამ სოფლიდან ისე რომ მე უფალთან ურთიერთობის უნარი არ მექნება და მე უნდა მეშინოდეს რომ ეს ურთიერთობა არ მაქვს და უცებ უფლის სიტყვები მესმის ნუ გეშინია და კიდევ უფრო ტკბილი სიტყვები მესმის შვილო ნუ გეშინია შვილო მოგეტევნენ შენ ცოდვანი შენ აი ეს განსაცვიფრებელი სიტყვები მე ჩემად უნდა ვაქციო მე უნდა განვიკუთვნო ეს სიტყვები მაგრამ კიდევ ვიმეორებ ამისათვის საჭიროა მე ვაცნობიერებდე ჩემს განღვეულობას პარალიზებულობას მე უნდა მეშინოდეს ამ განღვეულობის და ხოლოდ ამ შემთხვევაში და ვიყო ეკლესიის ნაწილი ცოცხალი ნაწილი ეკლესიისა რომ ჩემთვის ლოცულობდნენ მთელი ზეციური სამყარო ლოცულობს თითოეული ჩვენგანისათვის აი დღესაც საწირვაზე ვდგავართ და მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩემი ღირსების გამო არა მათი სარწმუნოების გამო ზეციური ეკლესიის გამო ჩვენი ფარველი წმინდანების გამო, ჩვენი დიდი ქართველი წინაპრების გამო, რომლებიც ყრდებოდნენ ქრისტესათვის, მათი სარწმუნოების გამო, იხილა იესოს სარწმუნოება აი მათი სარწმუნოების გამო და არა ჩემი ღირსების გამო, უფალი მეუბნება ნუ გეშინია, შვილო. და მე მეუბნება მიგეტევნენ ცოდვანი შენ. აი ეს არის უმნიშვნელოვანესი სიტყვები, რომელიც ჩვენ ასე უნდა გქონდეს და გვახსოვდეს, რა თქმა უნდა ჩვენ ხედავთ მე სიუჟეტში იმ ფარისეულ ფანატიკურ სულს, რომელსაც არ სურს ადამიანის გათავისუფლება, არ სურს რომ ღმერთმა უთხრას ადამიანს, ნუ გეშინია შვილო, ნუ გეშინია შენ, ხო ცოდვილი ხარ, შენი პარალიზება შენი ცოდვილობის გამოა, შენ უღირსიც ხარ, იმიტომ რომ შენს გამო კი არ გკურნავ, არამედ წმინდანების სარწმუნოების გამო გკურნავ, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე შენ შვილს გიწოდებ, გეუბნები ნუ გეშინია და მოგიტევებ ცოდვებს და შესაბამისად ცოდვებისგან მოტოვება რას ნიშნავს? ცოდვებისგან მოტოვება გახსოვთ ფარისევლების სიტყვა, ფარისევლებს ეუბნება გითხარით რომ თქვენ მონები ცოდვისა ხართო, ანუ თავისუფლებას მანიჭებს. ანუ ქრისტე ამ სიტყვებით მოგიტევნენ ცოდვანი შენი მანიჭებს მე თავისუფლებას, ოღონ არა იმ თავისუფლებას, რომელსაც ხორცის საამებლად ვიხდი ხოლმე, არამედ იმ თავისუფლებას, რომელიც ღმერთად მამყოფებს, იმ თავისუფლებას დიახაც, რომელიც თავად ღმერთია და მეც ღმერთად მამყოფებს და რომელიც რა თქმა უნდა მიზანია და რა თქმა უნდა წიგნობრებმა გულთაშინა თქვეს ვითარმეთ ესე გმობს და ასე შემდეგ აი ეს ფარისევლური სული ყოვლად მიმტევებელი ქრისტეს ყოვლად მიმტევებელი სიყვარულის ვერ დამნახავი ფარისევლური სული და ფანატიკური სული რომელიც ადამიანებს ახალი აღთქმის ეკლესიაში კვლავ ძველი აღთქმის პერიოდში და მონობაში ამყოფებს ეს უბედურება რაც სამწუხაროდ ჭირს ხშირად მრავალ ჩვენგანს და ეს არის ძალიან საშიში და ძალიან ცუდი და როდესაც ეს პარალიზებული განიკურნება და მე ეუბნება რომ შენი ცხედარი აიღე და წადი და ასე შემდეგ ნახეთ
ხალხი, უბრალო ხალხი, რომლებიც არ არიან დაავადებულები ფარისევლობის სულით და ისინი ეკლესიაში მოსულები არიან არა იმიტომ რომ მათ რაღაცები აუგრძალონ, არამედ ეკლესიაში მოსულები არიან იმისათვის რომ მათ ცოცხალი ღმერთი დაანახონ და მასში ღმერთში ქრისტეს მიერ თავისუფლება აპოვნინონ, აი ამ ადამიანებს ეწყებათ განსაცვიფრებელი სიხარული და აი აქ არის ესეთი სიტყვები იხილარა ესე ერმან მან გაუკვირდა ერს ადიდებდნენ ღმერთსა და რატო რომელმან მოსცა ესე ვითარი ხელმწიფება კაცთან. ნახეთ, ღმერთს ადიდებენ იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანებს ესეთი განსაცვიფრებელი ხელმწიფება, ანუ ძალაუფლება მისცა. რა ძალაუფლება მისცა? ეს არის თავისუფლების ძალაუფლება. ამ სამყაროდან, ამ სამყაროს არტახებიდან, მარწუხებიდან თავისუფლების ძალაუფლება. საკუთარი პირუტყვობიდან და საკუთარი დემონური მდგომარეობიდან გათავისუფლების შესაძლებლობა მისცა და ამგვარად გათავისუფლებული ადამიანი არის გახარებული, იმიტომ რომ მას აქვს ძალაუფლება, ანუ ხელმწიფება და რა ძალაუფლებაა ეს და გვახსოვს იოანეს სახარების პირველი თავი, სადაც იოანე მოციქული ამბობს, რომ ღვთის განკაცებამ რა მისცა ადამიანს მისცა ხელმწიფება შვილ ღმრთისაყოფნად, ანუ ღმერთმა თავისი განკაცებით მოგცა ძალაუფლება ვიყოთ ღმერთის შვილები და ამიტომაც უფლის ეს სიტყვები რომ ნუ გეშინია შვილო ეს შვილო არის არა მეტაფორა არამედ სინამდვილე და აი ეს არის სიდიადე მშვენიერება და სიხარული ჩვენი სარწმუნოებისა ქრისტიანობისა შეგვეციოს უფალი და მოგცეს სიბრძნე სწორად დაგვენახოს ის რაც მოიმოქმედა ჩვენმა განკაცებულმა უფალმა იესო ქრისტემ და ჭეშმარიტად შეგვეცნოს ის მისი იმ სტატუსით, იმ ძალაუფლებით და ხელმწიფებით, რომელიც მან მოგვანიჭა, ჩვენ ღვთის შვილნი ვართ, ჩვენ ვართ თავისუფალნი და ჩვენ გვაქვს წყალობა იმისა, რომ მოგვიტევა ცოდვანი ჩვენი, მიუხედავად ჩვენი უღირსობისა, რამე თუ ჩვენ ერთიანობაში ეკლესიის წიაღში ვიმყოფებით და მთელი ზეციური დასი წმინდანებისა ჩვენთვის ლოცულობენ და ჩვენთვის ევედრებიან განკაცებულ ღმერთს. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.